Haideți das uns zels wenn schidomit. Eseli unzinesiamo stam sopriostis. Ceni kernistis. Ceni mosakhleobistis. Minda akta akhla miusamzimro qelas. Vin samurtules periodshi dakarga ojakhis tsemri. Akhlobebi tu megobari. Pandemiam shetsvala sopriyo. Shearbia ekonomika chagviketa sazvrebi. Chvens shetsvala. Шиши чабинека. Пандемиям дагонаха, ром гадарчена мхолод солидаробит, ертманетис мдобит да гапртхилебит шейлеба. Профессионализми да пасухис гэблоба давадебис дамарцхебис ертадерти гзаа. Тавария ар мивецет сасота гутилебас, раме ту квалафес цуц карги мостебс. Пирвен рикши эсе хеба дандацвис перус. Misi წარმომადგენლები, epidemiologები, ექიმები, ექთმები, სასწრაფოს მუშაკები, ფრონტის წინა ხაზზე იდგნენ. უშუალოდ განიცადეს ყველა დარტყმა და დანაკარგი. მათ შორისაც დიდი ამსხვერპლი. თუმცა იმავდროულად ამოვაჩინეთ, რომ ჩვენ გვყავს მსოფლიო დონეს პროფესიონალები და ჩვენმა ჯანდაცვის სისტემამ გაუძლო იმას, რასაც ჩვენზე ძლიერმა ქვეყნებმა ვერ გაუძლეს. Amas ar velodit, da gavikurita kidevac. Amit chven davimsakhuret msoplios mkhridan maghali shepaseba, ramats ganapiroba mashtaburi saitashoriso finansuri mkhardajera. Pandemiis martvis protsesshi zalyan didi tvirti da pasukhis gemloba daekisra chvens politsias da tavdatsvis zalebs. Akats shegvizlia viamaqot imit tu rogor tavdadebita da ra efekturat gaartves mat tavi. Am urtules da uchvelo situatsiebs. Soplio karantinma zlieri dartva miaqeda chvens ekonomikas. Kerzot turistul sferos. Tumsa shinda turizmis popularizatsiam bevro jaxs missa sashvareba sakartvelo khelakhla aghmoechina. Bevs sopla davrunebis survili gauchina. Amit chven qvelam ertat მოახერხეთ შევხიდებოდით ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთ ყველაზე მძიმედ დაზარალებულ სფეროს. განათლების სფეროში ერთის მხრივ ახალგაზრდებისთვის რთული აღმოჩნდა დისტანციური სწავლება და დამთხუნდელი ერთმანეთთან კონტაქტის დაკარგვა. თუმცა არ გამოცხადებულ აკადემიური წელი და ერთიანი ეროვნული გამოცდები შეუფერხებლად ჩატარდა. ყველაფრის მიუხედავად ჩვენ აქაც შევძენით ის, რაც ჩვენზე ბევრად ძლიერი ქვეყნებისათვის ძნელი წარმოსადგენიც იქნებოდა. გაიხსნა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. კულტურაზე ძალიან მძიმედ აისახა პანდემია. დისტანციური ფორმატების მიუხედავად ეს სფერო პრაქტიკულად გაიყინა, რადგან კულტურა პუბლიკის გარეშე ძნელად თუ ცოცხლობს. Am ფონზე ძალიან ვამაყობ იმით, რომ სულ ყოფილად ჩავატარეთ ეროვნული და ვაჟა-ფშაველას სახელობის პრემიების სახელმწიფო კონკურსები. შევკრიბეთ კომისიები, მივიღეთ მსოფლიო დონის სამეცნიერო ნაშრომები და ლიტერატურული ნაწარმოებები, გამოვავლინეთ გამარჯვებულები. პანდემიის გამო დაჯილდოების ცერემონია ჯერ ვერ ჩატარდება, მაგრამ მინდა ამ ახალი წლის ღამეს გაგაცნოთ გამოვლენილი ლაურეატები და ერთად მივლოცოთ მათ ეს დიდი წარმატება, რომელიც ქვეყანას ასახელებს. ვაჟა-ფშაველას სახელობის სახელმწიფო პრემია ლიტერატურასა და პოეზიაში მიენიჭა პოეტსა და მთარგმნელს დავით წერედიანს. წუხვარ, რომ მას ეს მნიშვნელოვანი აღიარება სიცოცხლეში არ ერგო. ეროვნული პრემიის გამარჯვებულები კი ქიმია-ბიოლოგიის დარგში ერთობლივი ნაშრომისთვის არიან გიორგი კვესიტაძე, გია ხატისაშვილი და თინათინ სალმინიშვილი. ფიზიკის დარგში ალექსანდრე შენგელია. ერთადერთი სფერო, სადაც პანდემიამ აქტივობა ვერ შეამდინა, პოლიტიკაა. მძიმე პოლიტიკური წელი ჰქონდა, თუმცა აქაც შევძენით და მივიღეთ კონსტიტუციური ცვლილებები ახალი საარჩევნო კოდექსი. ჩავატარეთ არჩევნები, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობა შეაფასა, როგორც სამართლიანი და კონკურენტული. შედგა პარლამენტი. პანდემიამ ერთი რამ მაინც ვერ შეცვალა: ოკუპაცია და ჩვენი ტკივილი.
დღეს მან კიდევ უფრო დამძიმა ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები მოსახლეობის ისედაც უმძიმესი მდგომარეობა, თუმცა დაგვანახა, თუ რამდენად აუცილებელია სამომავლოდ გამომნახოთ სოლიდარობისა და ურთიერთდახმარების გზები, ანუ გზა ოკუპაციის დასაძლებლად. Თავი მიღწევა კი ის არის, რომ ურთულესი პირობების მიუხედავად ოკუპაციისა და მძიმე რეგიონალური კონფლიქტების ამ პატარა ქვეყანამ შეძლო და შეინარჩუნა სტაბილურობა, მდგრადობა და სხვებსაც არაერთ გზის აჩვენა, რომ ასე მარტივად არ ნებდება. ალბათ რთული ზამთარი გვენის და გამოწვევები არ გამოილება. მაგრამ ჩვენ უკვე ვიცით, რომ ამ გზას გავივლით, ისიც ვიცით, რა გჭირდება ამ გზაზე: ერთმანეთის ნდობა, გაფრთხილება, სოლიდარობა და ერთიანობა. უნდა დავძლიოთ გაუცხოება, უარი უნდა უთხრათ სიძულვილსა და დაპირისპირებას. 2021 წელი ნდობის წელი უნდა იყოს. ყველას, ქვეყნის შიგნით თუ გარეთ, გილოცავთ ახალზეც, გისურვებთ ჯანმრთელობას პირველ რიგში, მხნეობას, წარმატებებს და ერთსულობებს.